ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ქართულმა ფილმმა 8 წუთი მანჰეტენის ფესტივალი მოიგო ადამიანების ისტორიის უკანასკნელი 8 წუთი ნარატივით. კინოსტუდია მირამაქსის დამფუძნებელი ჰოლივუდელი პროდიუსერი ჰარვი ვაინშტაინი კომპანია ვაინშტაინ კოდან გაათავისუფლეს. ცნობილმა ბრიტანელმა იუველირმა რობერტ პროკოპმა ანჯელინა ჯოლის სახელობის ყელსაბამი მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული საფირონისგან შექმნა. რა გავლენას ახდენს ადამიანის ფსიქოლოგიას სხვადასხვა ეკონომიკურ გადაწყვეტილებაზე? თუ ნობელის პრემიის წარმომადგენლებს დაუჯერებთ, შესაძლებელი გახდა ეკონომიკის ფსიქოლოგიის გაგება. სწორედ ქცევითი ეკონომიკა მოექცა ნობელის პრემიის არეალში და 2017 წლის ნობელის პრემია ეკონომიკის დარგში ამერიკელ ეკონომისტს რიჩარდ ტალერს მიენიჭა. ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორს პრიზი ქცევით ეკონომიკაში შეტანილი წვლილისთვის გადაეცა. წლევანდელი ნობელის პრემიის დაჯილდოება ამით დასრულდა. კიდეც პრემია გაიცა მშვიდობის განმტკიცების, მედიცინის, ქიმიის, ფიზიკის, ლიტერატურისა და ეკონომიკის დარგში მიღწევებისთვის. დილიდან გეგმავთ, რა თქმა უნდა, აქტიურ და საინტერესო სამუშაო სამშაბათს არ ჩამოვრჩებით მოვლენებს. ვნახოთ გადაცემის ანონსი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით გადაცემის ფარგლებში. დილა მშვიდობის. $1 შეფასებული ბრენდი და ჯიმი ჩუს ვირტუოზული გამოგონებები, რომელიც წარმატების 21 წელს ითვლის. ქალების ნარატივით სამშაბათს განვიხილოთ. გადაცემის სტუმრების ბლოკში მანანა შარაშიძე, საქართველოს ფსიქიკური ჯანმრთელობის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ლია გიგაური, განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გემოვნებიანი ნარატივით. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. მორიგი წარმატებით ხსნით გადაცემის საინფორმაციო ბლოგს ქართულმა ფილმმა 8 წუთი მანჰეტენის ფესტივალი მოიგო. ამის შესახებ ინფორმაცია საკუთარ Facebook-ზე ფილმის ერთ-ერთმა სცენარისტმა მარი ბექაურმა გაავრცელა. ყოველ წელიწადს ერთი კვირის განმავლობაში მსოფლიოს 100,000 კინომოყვარული ერთად იყრის თავს და მანჰეტენის კინოფესტივალის ფინალში გასულ ფილმებს აფასებს. ფილმებს, რომლებსაც მანჰეტენის მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალის ჟიური საუკეთესოდ დაასახელებს, მსოფლიოს 300 კინოთეატრი უშვებს. წელს ფესტივალში მონაწილეობა 1000-ზე მეტმა ფილმმა მიიღო და საუკეთესო 15 გამოვლინდა, მათ შორის ქართული ფილმიც აღმოჩნდა 8 წუთი, როგორც უკვე აღვნიშნეთ. ფილმის სიუჟეტი აპოკალიფსურ თემას ეხება, როდესაც მზე ქრება. 8 წუთი კი ზუსტად ის დროა, რაც მზის სხივს დედამიწამდე მოსაღწევად სჭირდება. დანარჩენი მსოფლიოს მსგავსად კი თბილისიც პანიკაშია. ფილმში გადმოცემულია ის ქაოსი, გაუგებრობა და სასოწარკვეთა, რომელიც ადამიანების ისტორიის უკანასკნელ 8 წუთს ასახავს. ისევ ხელოვნება ნარატივით 29 ოქტომბერს iArt გალერეში თბილისში იხსნება ვიგენ ვართანოვის უნიკალური ნამუშევრების გამოფენა The Art of Found Objects, სადაც ექსპონირებული იქნება დაახლოებით 60 კოლაჟი და ასამბლაჟი, რომელიც აღნიშნული გამოფენისთვის შეირჩა და შესრულებულია ავტორის 50 წლიანი შემოქმედებითი საქმიანობის მანძილზე. ვიგენ ვართანოვს არასდროს არ გამოუქვეყნებია და არ გამოუფენია თავისი ნამუშევრები, ახლა როცა ის აღარ არის მხატვრის ოჯახი, ფართო საზოგადოებას წარუდგენს მის შემოქმედებას. გამოფენა გაგრძელდება 2017 წლის 6 ნოემბრამდე. ქართული მეღვინეობის 800 წლიან ისტორიაზე პირველი ოფიციალური განცხადება ბორდოს გამოფენაზე გაკეთდება საქართველოში. სამ სხვადასხვა ძეგლზე ჩატარებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად 800 წლის წინანდელ ჭურჭლის დეტალებზე ღვინის კვალი აღმოჩნდა. ამით დადასტურდა, რომ ჩვენს ქვეყანას მეღვინეობის უძველესი 800 წლიანი უწყვეტი ისტორია აქვს, ასევე დადგინდა, რომ არსებობს ვაზის 500-ზე მეტი ქართული ჯიში და ღვინის დაყენების ადგილობრივი მეთოდი. ქვევრის ღვინო გამორჩეულია მსოფლიოში. დამეთანხმებით ალბათ სწორედ ამ ფაქტებით გამყარდა მესიჯები, რომლებიც მარკეტინგული კომუნიკაციისას გამოიყენება. კამპანიის მთავარ მიზანს კონკრეტულ ბაზრებზე ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდა და პოპულარიზაცია წარმოადგენს. დღეს 10 ოქტომბერია და ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო დღე აღინიშნება. რამდენიმე წამში საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდით.
მერიკეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary-Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary-Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2,5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary-Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary-Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია დიუპონს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით სამუშაო ადგილზე ყოველი 5 ადამიანიდან ერთს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვს, ერთი გლობალური პრობლემა, რომელიც ბევრ მიმართულებას მოიცავს, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ დღევანდელ გადაცემაში. გლობალური განვითარების პრიორიტეტებზე და გამოსავალზე საქართველოს ფსიქიკური ჯანმრთელობის ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან მანანა შარაშიძესთან ერთად საუბრობთ. უღრმესი მადლობა ქალბატონო მანანა მოგზაურობისთვის პირველ რიგში. როგორ გრძნობთ თავს ჩვენ სტუდიაში? კარგად შველიrat. ეს არის მთავარი, კომფორტულად უნდა განვაგრძოთ მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი დიალოგი დამეთანხმებით. მსოფლიო ფედერაციის მიერ დაფუძნებული დღე, როგორც უკვე აღვნიშნეთ, და ღონისძიებები. რა შედეგებით ხდება დღევანდელ დღეს საქართველოს და როგორია დღევანდელი სტატისტიკა საინტერესოა ფსიქიკური ჯანმრთელობის დარღვევის სიმრავლის კუთხით. ვიცით, რომ ეს პრობლემა დღის წესრიგში ნამდვილად აქტიურად დგას. დიახ, დგას აქტიურად. სამწუხაროდ, როგორც ყველა ქვეყანაში, ასევე საქართველოში. განსაკუთრებით საქართველოს გარდამავალი ეკონომიკის ქვეყანა, სადაც ბოლო 25 წლის განმავლობაში არის მუდმივი პოლიტიკური ძვრები, სოციალური ცვლილებები, სხვადასხვა პერიპეტიები რა. დიახ და ეს ძალიან აღმოჩნდა რომ ადამიანი ძალიან გრძნობიარეა ასეთი ცვლილებების მიმართ. ზუსტი ჯერ ვიტყვი რომ ეს დღე არის ინიცირებული ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ და მსოფლიო ჯანდაცვის და ფსიქიკური ჯანმრთელობის მსოფლიო ფედერაციის ორგანიზებული მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში ტარდება და საქართველოში ტარდება უკვე 25 წელია და ყველა ეს თემა ყოველ წელს იცვლება. წლევანდელი თემა არის ძალიან აქტუალური, ძალიან საჭირო და ეხება სამუშაო ადგილი და ფსიქიკური ჯანმრთელობა. ჩვენ ვატარებთ რამდენიმე ღონისძიებას და ამ ღონისძიებების მიზანია რომ ცნობიერება ავამაღლოთ საზოგადოების განსაკუთრებით დამსაქმებლების და ხელისუფლებისაც რომ ადამიანები სამუშაო ადგილზე განიცდიან დიდი სტრესის ქვეშ არიან. ყოველი მეოთხე ადამიანია ასეთი? იცით რა, სამუშაო ადგილზე საერთოდ მსოფლიოში ითვლება რომ ყოველ მეოთხე ადამიანს ექნება ფსიქიკური პრობლემები ცხოვრების განმავლობაში. ხოლო სამუშაო ადგილზე ყოველ მეხუთეს აქვს ფსიქიკური სახის პრობლემები. ეს არის ფოთვითი აშლილობა,
დეპრესიული აშლილობა. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეს ადამიანმა თავად ვერ შეამჩნიოს და ვერც ხშირ შემთხვევაში ახლობლებარი განსაკუთრებით ადამიანებმა. მამაკაცები ვერ ახდენენ იდენტიფიცირებას, აი ეს კვლევებმა დაადგინა, რომ აი ამ საქართველოში ზუსტი სტატისტიკა ჩვენ არ აგვაქვს. მაგრამ შეიძლება 90,000 ადამიანია ოფიციალურ აღრიცხვაზე. მაგრამ სინამდვილეში ეს აბსოლუტურად არ ასახავს ზუსტი არ არის, იმიტომ რომ ეს არის იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც მიმართეს და ძალიან ბევრი არ მიმართავს საერთოდ ფსიქიატრიულ სერვისებს, იმიტომ ისინი არის ძალიან დაბალი ხარისხის, კონფიდენციალობის პრობლემა და არ უნდათ უნალობა და გასაგებია. ეხლა რას მინდა შევეხო, რომ აი რაც დავიწყე იმ პრობლემას, რომ აი ამ გარდამავალი ეკონომიკის ქვეყნებში განსაკუთრებით მაღალია სტრესი, ხვალინდელი დღის დაუწმუნებლობა ხვალინდელ დღეში და განსაკუთრებით ამან იმოქმედა მამაკაცებზე. იმიტომ რომ მამაკაცები კულტურალურად პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და არა მარტო პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არის ოჯახის მარჩენალი. როდესაც სოციალური ცვლილებებია და ხდება სოციალურ კიბეზე ჩამოცურება, დარტყმა მიდის პირდაპირ მამაკაცზე მიდის ყველაზე დიდი დარტყმა. და აღმოჩნდა რომ ამ მამაკაცები უფრო მეტ მძიმე დღეში არიან ვიდრე ქალები. მე იმას არ ვამბობ ქალები, მაგრამ ქალებმა ადაპტაცია მოახდინეს. და მამაკაცები ეს არ არის. ქალებს აქვს ეს უნარი ადაპტაციის. დიახ, იმიტომ რომ რა სიამაყესთან არის დაკავშირებული ეს, იმიტომ რომ კაცი, რომელიც იყო პროფესორი და შემდეგ მოუწევს თქვა ძღოლად მუშაობა, ის მისთვის დიდი დარტყმა. და კიდე მეორე პარადოქსი, რომ ესეთი პარადოქსი არის, რომ მამაკაცები უფრო 3-ჯერ მეტჯერ იკლავენ თავს ვიდრე ქალები. სუიციდის პრობლემა. როდესაც ქალების დაავადებიანობა დეპრესიით 2-ჯერ მაღალია. ეს რას ნიშნავს, რომ მამაკაცები უბრალოდ ვერ უმკლავდებიან, კი არა, არც აღიარებენ თავიანთ პრობლემებს. საქმე რაშია, რომ შფოთვიერი აშლილობა, დეპრესიის ქონა არის დაკავშირებული რაღაც სისუსტესთან, სირცხვილთან, გამიგია კიდევაც რომ ეს ქალების დაავადება, როგორ შეიძლება მამაკაცს დაემართოს. ამიტომ ვერ დეტექციას თავისი გზნობების დეტექცია უჭირდა, აქედან გამომდინარე ვერ ხვდებიან რომ დეპრესია აქვს, ეს გადაიზრდება ხოლმე ნარკომანიაში, ალკოჰოლიზმში, თვითაგრესიაში, აგრესიაში. კი ბატონო, უფლებადაცვით სერვისებზე მინდა მაშინ გავამახვილოთ ყურადღება და ისეთ პრობლემებზე, როგორც თავად აღნიშნეთ, სუიციდის შემთხვევები, ალკოჰოლის და ნარკოტიკის მოხმარების სიხშირე. აქ რა პრობლემები იკვეთება? აქ პრობლემები იქნება, რომ მომატებულია არანამკურნალების შემთხვევები. ფსიქიკური აშლილობა ყველა ქვეყანაში მეტნაკლებად ახლოს არის გავრცელება, მაგრამ ჩვენთან ძალიან მოიმატა ისეთმა შემთხვევებმა, რომელიც არ არის ნამკურნალები. ანუ ვერც აღმოჩენილია და არც მე აქ წკითხა სამკურნალოდ ვერც მიხვდა რა ჭირს. და ამ ჩვენ ქვეყანაში ასევე სოციალურ სტრესთან დაკავშირებული ფსიქიკური აშლილობებმა ძალიან მოიმატა. ნამდვილად ასეა. პრობლემის მოსაგვარებლად პრევენციული ზომები უნდა განვიხილოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემაა. ვიცით რომ წირია ფსიქიკურ ჯანმრთელობაში ფინანსური და ადამიანური რესურსი, ამასაც გავამახვილოთ ყურადღება, გავრცელებულია სერვისების დაფინანსების არამართებული მოდელები. დიახ. ძირითადად აი აქ რა პრობლემებს ვაწყდებით და რა არის ნაბიჯები, რომლითაც უნდა დაიწყოს ამ პრობლემების გამოსწორება, ვიცი რომ აქტიურად მუშაობს, რა თქმა უნდა, ფსიქიკურ ჯანმრთელობის ასოციაცია. რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ვართ, რომლებიც ძალიან დაძაბულად მუშაობთ და ადვოკატირება გვიწევს ძალიან ესეთ დაძაბულ რეჟიმში. საქმე პირველი ნომერი პრობლემა ეს არის დაფინანსება. დაფინანსება მთელი ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისების ან მთელი საქართველოს მასშტაბით არის 16 მილიონი ლარი. და რამდენიმე წლის განმავლობაში არ მომატებულა. ეს 16 მილიონი ლარი წარმოვიდგინოთ, ეს არის დასავლეთში ერთი საერთო პროფილის ავანტყოფოს ბიუჯეტი. ეს არის წარმოუდგენლად წირი დაფინანსება. და შემდგომ დაფინანსების სიმწირე და მე დაფინანსების სწორი განაწილება. იცით, ხანდახან იმდენად წირია დაფინანსება, ხა როცა ოჯახს 5 ლარი აქვს, სად წაიღებს ამ 5 ლარს, მაგრამ მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ძირითადად ამ ბიუჯეტის 70% არის ხმარდება დიდი ფსიქიატრიულების შენახვას, ინსტიტუციურ მოვლას და არა სათემო ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისებს. გარკვეული ნაბიჯები გადაიდგან ერთეული სათემო სერვისები, მობილური გუნდი, ასერტიული ფსიქიატრიული დახმარება, მაგრამ თითო დაფინანსდა ბოლო 2 წლის განმავლობაში. ეს ძალიან ცოტაა. ჩვენ თანამშრომლობთ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან და მათ გაცნობიერებული აქვთ ეს პრობლემა, მაგრამ რამდენად პრიორიტეტულია დღეს ფსიქიკური ჯანმრთელობა საქართველოს ხელისუფლებისთვის, ეს კითხვის ნიშნის ქვეშ დავსვამდი ამ საკითხს. და აუცილებლად დაეთმობა სატელევიზიო პლატფორმა არაერთ ქსის ამ თემას, იმიტომ რომ ნამდვილად აღმოსაფროლია ეს პრობლემა, რომელიც მე შემდეგ უკვე ძალიან ბევრ მიმართულ
მიმართულებას მოიცავს. დამეთანხმებით ქალბატონო მანენა, კამპანიებზე გადავიდეთ და აღნიშნეთ უკვე პრინციპში ცნობიერების ამაღლების კუთხით კამპანიების საზოგადოებაში ქუთაისში დღეს ხდებიან ქუთაისი დღეს პირველად ხდება, რომ 10 ოქტომბერი ფსიქიკური ჯანმრთელობის დღე ტარდება ქუთაისში. კერძოდ ბიძინა ნანეიშვილის სახელობის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის ორგანიზებით ტარდება ლექცია პირველ საათზე აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში და შემდგომ არის ასევე შეხვედრა წავიკითხავ თუ შეიძლება აუცილებლად თამბად შეგვიძლია ესე იგი ფსიქიკური პრობლემის მქონე პირთა მხარდამჭერი აქცია ანჯაფარიძის სახელობის სკვერში რომელიც 4-ის ნახევრიდან 5-მდე გაგრძელდება საათნახევრის განმავლობაში 14 ოქტომბერს ასევე ხდებით ისის ტბაზე 14 ოქტომბერს ტარდება ძალიან საინტერესო აქცია კაცრავად ძალიან საინტერესო აქცია რომელიც არის ესეთი მოძრაობა ღია ნიშნავს ღია საზოგადოებას ასე ვთქვათ და 11 საათზე დაიწყება აქცია და გაგრძელდება 3 საათამდე, მაგრამ 2 საათზე იქნება განცხადებები. ეს აქცია არის სეირნობა, რომელიც ვეპატიჟებით ყველას და მასმედიის წარმომადგენლებს განსაკუთრებით რომ მოხვიდეთ 11 საათიდან 3 საათამდე. რა არის თავარი მესიჯი აქციის? თავარი მესიჯი არის რომ გაუფრთხილდეთ ჩვენს ფსიქიკურ ჯანმრთელობას და რახან წლევანდელი წლის თემაა სამუშაო ადგილი და ფსიქიკური ჯანმრთელობა ჩვენ გვინდა ბიზნეს სექტორს და დამსაქმებლებს უთხრათ რომ უკვე საქართველოში აუცილებელია რაღაც ღონისძიებები ჩატარდეს იმისთვის რომ ფსიქიკური ჯანმრთელობა მუშაობის დროს აი ნაკლები სტრესი იყოს მუშაობა ყოველთვის არის სტრესთან დაკავშირებული სტრესი დადებითიც შეიძლება იყოს მაგრამ ის თუ გრძელდება ძალიან პერმანენტულად უკვე გადადის დისტრესში. ამიტომ ამას მიხედვა ჭირდება დასტრესილი თანამშრომელი აღარ არის პროდუქტიული, ამიტომ მათ აწყობთ რომ მიხედონ თუ ადამიანებზე რო აფერებს. ხელმძღვანელობაც ითვალისწინებს ამას დარწმუნებული ვარ ნებისმიერ კომპანიაში. ამაზე საუბარი არაერთ გზის მქონია და პრინციპში ამას აქცევენ ყურადღებას. ხელმძღვანელი პირები და ახლა უფრო აქტიურად მიდის ამაზე საუბარი, პროდუქტიული არის თანამშრომელი მაშინ, როდესაც კარგანწყობაზეა და არ არის დასტრესილი ნეგატიურად, როგორც აღნიშნეთ, პოზიტიური სტრესიც პრინციპში კარგია ხანდახან ორგანიზმის გამოფხიზლებისთვის. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმ დადებითი აურისთვის, რომელიც მოგვაწოდეთ გადაცემის ფარგლებში. კიდევ არაერთ გზის იქნებით ჩვენი სტუმარი, მე დიდი იმედი მაქვს ხოლმე მანნა. ბევრი საინტერესო თემა გვაქვს განსახილველი. მანნა შარაშიძე საქართველოს ფსიქიკური ჯანმრთელობის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი დიალოგით მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალთით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ფინეთის კლინიკაში პირველად მამაკაცის ორსულობა დარეგისტრირდა მამაკაცი ტრანსგენდერია და ჰორმონალური თერაპიის შედეგად სქესი შეიცვალა. მომავალ დედას მამრობითი იდენტიფიკაციის ნომერი აქვს, რის გამოც ექიმებთან ვიზიტისას ხშირად პრობლემები ექმნება. ორსულობა სირთულების გარეშე მიმდინარეობს, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. მსოფლიოში ეს მეორე გახმაურებული შემთხვევაა, როცა მამრობითი სქესი ორსულად არის. პირველი ასეთი შემთხვევა 2007 წელს მოხდა, ტრანსგენდერი ინვიტრო განაყოფიერების საშუალებით დაორსულდა, რამდენიმე წლის შემდეგ კი კიდევ ორი ბავშვი გააჩინა. კინოსტუდია მირამაქსის დამფუძნებელი, როგორც თავიდან აღნიშნეთ, გადაცემის საწყისში ჰოლივუდელი პროდიუსერი ჰარვი ვაინშტეინი კომპანია ვაინშტაინ კოდან გაათავისუფლეს. ვაინშტაინ კოს დირექტორთა საბჭო აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება ვაინშტაინის უხამსი ქცევის გამო მიიღეს, რომლის შესახებ ინფორმაცია სულ ახლახანს გავრცელდა. The New York Times-მა გავრცელა ინფორმაცია, რომ ჰარვი ვაინშტაინს ჰოლივუდის მსახიობი ქალები სექსუალურ შევიწროებაში სდებენ ბრალს. გამოცემის ცნობით, ბოლო 10 წლის განმავლობაში ქალები, მათ შორის მსახიობები ეშლი ჯადი და როუზ მაკგოუენი ვაინშტაინის სექსუალური ადევნების მსხვერპლნი გახლდათ, თუმცა არც ერთი საქმე სასამართლომდე არ მისულა. ვაინშტაინმა წერილობით ბოდიში მოიხადა და განაცხადა, რომ გამოსწორდებოდა, თუმცა შემდეგ გამოცემას უჩივლა კიდეც. The New York Times-ის მტკიცებით, სექსუალური შევიწროების სცენარი ძირითადად ერთი და იგივე იყო. ვაინშტაინი პატიჟებდა ქალს სასტუმროში, სადაც მათზე სექსუალურად ძალადობდა. სასტუმრომდე მიყვანილი ქალის სექსუალური ძალადობა, ესეც განსახილველი მიმართულებაა, აუცილებლად მივალბათ საქმე სასამართლომდე და ჩვენს განვიხილავთ ამ მომწურავად. საიუველირო სამყაროში გადავინაცვლოთ ამჟამად
ცნობილმა ბრიტანელმა იუველირმა რობერტ პროკოპმა ანჯელინა ჯოლის სახელობის ყელსაბამი მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული საფირონისგან შექმნა. ანჯელინა ჯოლის სახელობის ყელსაბამის საფირონი შავი ფერისაა და 888 კარატიანია. ყელსაბამი დიდი საფირონის ქვის გარდა 70 შავი პატარა საფირონის ქვით არის გაფორმებული. იუველირმა ყელსაბამს Star of Joy უწოდა და მისი ფასი $5 მილიონი გახლავთ. ჯერ კიდევ 2010 წელს იუველირმა პროკოპმა ჯოლის სახელობის კოლექცია Style of Joy წარადგინა. მისივე შექმნილია ანჯელინა ჯოლისა და ბრედ პიტის ნიშნობის ბეჭედიც. ქალების სამოსის შესახებ გადაღებული Suit Studios სარეკლამო კამპანია ინტერნეტში ვირუსული გახდა. რეკლამაში კაცისა და ქალის როლები გაცვლილია. აქამდე თუ ქალის შიშველს ხელს ავტომობილის ძვირადღირებული საათის ფეხბურთის მატჩების შესვენებებზე გასულ რეკლამებში ჩიფსებისა და ლუდის გასაყიდად აქტიურად იყენებდნენ დავარქვა და ასე სარეკლამო კომპანია მითების დამსხვრევა გადაწყვიტა და ამჯერად ნივთის რეკვიზიტად შიშველი კაცის სხეული გამოიყენა. რეკლამაში კაცის შიშველის სხეული ძლიერი ქალის ფონზეა გამოყვანილი, რომლის შინაარსიც ის არის, რომ ქალი ბატონობს, ქალი მართავს, ქალი იღებს გადაწყვეტილებებს. რეკლამაში წარმოდგენილი ქალის კოსტიუმების ფასი $6,000-დან $8,000-მდე მერყეობს. ლუი უიტონს ახალი სახე ჰყავს საფრანგეთის მოდის სახთან 2 წლიანი კონტრაქტი 2017 წლის ოსკარის მფლობელმა ემა სტოუნმა გააფორმა. ბრენდის კრეატიულმა დირექტორმა ნიკოლას ჯესკვაიერმა ინფორმაცია ინსტაგრამის გვერდზე დაადასტურა. უიტონის ახალ სახეს წითელ ხალიჩაზე არაერთხელ მოურგია ბრენდის სამოსი, სტოუნის გარდა მოდის სახლი თანამშრომლობს ისეთ ვარსკვლავებთან, როგორიცაა მიშელ უილიამსი, გვახსოვს სოფი ტერნერი და ალისია ვიკანდერი. ნიუ-იორკში გადავინაცვლოთ, ნიუ-იორკში მერლინ მონროს 12 აქამდე უცნობი ფოტო აუქციონზე გაიყიდება. მათზე ვარსკვლავი აუში შიშველი ბანაობს და სექსუალურად პოზირებს, ხოლო ერთ-ერთ ფოტოზე მონროს დაბადების დღის აღსანიშნავად მირთმეული ტორტი ჩანს, რომელიც შუშხუნებით არის გაფორმებული. ჰოლივუდის სექს სიმბოლოს იშვიათი კადრები $95,000 არის შეფასებული. გამოფენაზე ასევე გაიყიდება მოჰამედ ალისა და ფრენკ სინატრას იშვიათი ფოტოები. რუსეთის იმპერატორის ეკატერინა დიდის მაგირის ასლი ცოტა ხნის წინ სოთბის აუქციონზე გასაყიდად ლოტთა შორის გამოჩნდა, როგორც აუქციონის საიტზეა მითითებული, ნივთის ფასი $18,000-დან $24,000-მდე მერყეობს. იქვეა ინფორმაცია ნივთის შესახებაც, სადაც წერია, რომ ლეგენდის მიხედვით ეკატერინე მეორეს, რომელიც რუსეთის იმპერიას თითქმის 35 წლის განმავლობაში მართავდა, სპეციალური ეროტიკული ოთახი ჰქონდა, სადაც ამ მაგირის ორიგინალიც ინახებოდა. ასეთი საინტერესო მიმდინარე მოვლენები უკვე მსოფლიოში და $1 მილიარდად შეფასებული ბრენდი, რომელიც ყველაზე ძვირფას ფეხსაცმელს აწარმოებს და რომელმაც წლების განმავლობაში მოიპოვა ისეთი აღიარება, წარმატება და პოპულარობა, რომ მას ირჩევენ პრინცესები, პრეზიდენტების მეუღლეები და ქალები, რომლებსაც სჭირდება თავდაჯერებულობა ყველაზე მნიშვნელოვანი წვეულებების დროს. ეს ჯიმი ჩუა, ბრენდი, რომელიც წარმატების 21 წელს და ბევრი ქალის სიყვარულს ითვლის. ჯიმი ჩუს თავგადასავალი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. Jimmy Choo. გზას მოკრძალებული სტარტაპიდან გლობალურ ბრენდამდე დიზაინერ ჯიმი ჩუსთან მივყავართ, რომელმაც მოახერხა და 21 წელიწადში ფეხსაცმლის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ბრენდი შექმნა. თუმცა გარდა შრომისა და ნიჭისა, წარმატება დიდწილად პრინცესა დაიანას სექსი დიდ ქალაქში სერიალისა და იმ მილიონობით ქალის დამსახურებაა, რომლებმაც მისი ნამუშევრები უანგაროდ შეიყვარეს. ფუფუნების გენეალოგია 1986 წელში გვაბრუნებს, როდესაც მალაიზიაში დაბადებულმა მეწაღემ ლონდონის აღმოსავლეთით კერძო კლიენტებისათვის შეკვეთებზე სამუშაოდ ფეხსაცმლის ბუტიკი გახსნა. სწორედ მის კლიენტთა შორის იყო პრინცესა დაიანაც. წლების განმავლობაში მომხმარებლის ზრდასთან ერთად იმატებდა მისი ცნობადობაც და უკვე 1997 წელს ლონდონში მოტკომ სტრიტზე ჯიმი ჩუს პირველი მაღაზია გაიხსნა. ერთი წლის შემდეგ მოჰყვა მეორეც, ამჯერად ამერიკაში. იმატებდა პროდუქციის ფასებით და მასზე მოთხოვნაც. ამიტომაც ჯიმი ჩუს ფეხსაცმლის ღირებულება ამ დროისთვის $300-დან იწყებოდა. ფეხსაცმელს ხელჩანთების კოლექცია მოჰყვა, ხელჩანთებს სუნამოს კი უფრო მეტი აღიარება და თანაც ისეთი ქალბატონებისაგან, როგორიც იყო მაგალითად ამერიკის პირველი ლედი მიშელ ობამა, რომელიც ირჩევდა ჯიმი ჩუს მხოლოდ მნიშვნელოვან ღონისძიებებზე, მათ შორის მეუღლის საინაუგურაციო წვეულებაზე. პრინცესა დაიანას სიყვარული ბრენდის მიმართ კი მისმა რძალმა ქეით მიდლტონმა ჩაანაცვლა. 2014 წელს კი ჯიმი ჩუ 34 ქვეყანაში 177 მაღაზიით აღჭურვილი ძვირფასი ფეხსაცმლების პირველ ბრენდად გვევლინება, რომელიც დღემდე ღირსეულად ინარჩუნებს სახელს. მოთხოვნა კი წლიდან წლამდე იზრდება. ჯიმი ჩუს თავგადასავალს 2017 წლამდე მოვყავართ. ღირებულებას კი $1 მილიარდამდე ავყავართ. ეს სწორედ ის ღირებულებაა, რომელიც მაიკლ კორსმა ბრენდის შესაძენად გადაიხადა, ამიტომაც ამბობენ, ჯიმი ჩუსთვის ჯერ ყველაფერი მხოლოდ ახლა იწყება.
პროფესიული არჩევანი მათემატიკა, ფიზიკის ფაკულტეტიდან იწყება, ბიზნესისა და მენეჯმენტის ფაკულტეტით გრძელდება, აქვე საქართველოს ზოგადი განათლების სისტემური რეფორმების მენეჯმენტის ანალიზის, საერთაშორისო ეკონომიკა, მარკეტინგისა და მენეჯმენტის საერთაშორისო ინსტიტუტი და სხვა მრავალი მიმართულება, კვალიფიკაციის ამაღლების და სამუშაო გამოცდილების კუთხით. ბევრი პუბლიკაცია და ჩატარებული ტრენინგები მის გამოცდილებაში დღეს ის განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილეა ლია გიგაური. ნარატივით გვერდდება გადაცემის სერიალში მოგესალმებით, ხალბატონო ლია. იმდენად ვრცელია თქვენი მონაცემები, რა თქმა უნდა, ყველაფერს წარდგენაში ვერ მოვახერხებდი, არც ეს 10 წუთი გვეყოფა საუბრის, თუმცა აუცილებლად გვესტუმრებით დარწმუნებული ვარ კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. დავიწყოთ დღევანდელი საქმიანობით და შემდეგ უკვე მიმოვიხილოთ თქვენი სამუშაო გამოცდილება, რომელიც სამაგალითო იქნება ბევრისთვის ცხადია, საერთაშორისო სტანდარტების სკოლებში. დავიწყოთ აქედან. სწავლების მეთოდი, მასწავლებლების გადამზადება, საქართველოში რით ვამოწმებთ სწორედ მასწავლებლის კვალიფიკაციას. უნდა იყოს თუ არა ტესტების ავალდებულება. დიდი მადლობა ასეთი საშუალების მოცემისთვის, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. საერთაშორისო სტანდარტები ძალიან ზოგადი თემაა და მინდა გითხრათ, რომ სწორედ UN-ი ადგენს ამ სტანდარტებს კლასიფიკატორების ფარგლებში და გვიწესებს, ასე ვთქვათ, მისაღწევ მიზნებს განათლების ყველა საფეხურის ბოლოს. ეს ეხება როგორც სკოლამდელ განათლებას, ასევე სასკოლო განათლების ყველა დონეს, პროფესიულ უმაღლეს განათლებას და ასევე ზრდასრულთა განათლების შედეგები რა უნდა იყოს. შესაბამისად, ამ სტანდარტებიდან გამომდინარე, ხარისხის უზრუნველყოფა რომ მოხდეს, სხვადასხვა მიმართულებით იყოფა სტანდარტები. ეს გახლავთ პედაგოგი როგორი უნდა ყვავდეს სკოლაში, საგანმანათლებლო რესურსები როგორი უნდა გქონდეს და ყველაზე მთავარი, რასაც ეს ორივე ხაზი ებმის, ეს გახლავთ როგორი უნდა იყოს პროგრამები სკოლაში, რითაც ჩვენ ვასწავლით მოსწავლეებს. შესაბამისად, როდესაც საერთაშორისო სტანდარტებზე ვსაუბრობთ, აქ კიდევ ერთი კომპონენტია ძალიან მნიშვნელოვანი, ეს სტანდარტები რისთვის ამზადებს თითოეული საფეხურის ბოლოს მოსწავლეს და მასწავლებელი რას უნდა მოერგოს. თუ კი მოსწავლეებზე ვისაუბრებთ, მაგალითად სკოლამდელი განათლება უნდა უზრუნველყოფდეს სასკოლო მზაობას, ანუ იმ ჰარმონიული განვითარების ყველა კომპონენტს, ფიზიკური იქნება, ემოციური, კოგნიტიური და ასე შემდეგ, სოციალური უნარები და ძალიან დიდი, იმიტომ რომ დამოკიდებულებები და ღირებულებები ძალიან მნიშვნელოვანია განათლებაში, როგორ თავისი ასაკის შესაბამისად, როგორ ვაერთებთ ერთმანეთთან და რანაირად ვანვითარებთ მოსწავლეს იმისათვის, რომ ის სკოლისთვის მზად იყოს, შემდგომში უკვე სკოლა როგორ ამზადებს იმისათვის, რომ მან სწორი პროფესიული არჩევანი გააკეთოს და რაც მთავარია გქონდეს, ის უნარები, რაც მას სჭირდება მომავალი ცხოვრებისთვის, სასიცოცხლო უნარები შემოიტანეს სწორედ ამ საერთაშორისო საგანმანათლებლო ტერმინოლოგიაში და ამას უკვე ევროპის საბჭო ძალიან მკაფიოდ პუნქტების მიხედვით განმარტავს და უსვამს ხაზს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელმა სკოლამ სწორედ სასიცოცხლო უნარჩვევები მისცეს, რომ მომავალი ცხოვრებისთვის იყოს მზად და ამას ემატება, რა თქმა უნდა, ის აკადემიური ცოდნა, რომელიც კონკურენტულ არიანს გახდის თითოეულ მოსწავლეს. მოსწავლების განათლების ხარისხი როგორია? იგივე კერძო სკოლები და საჯარო სკოლების შედარება. რატომ ანიჭებენ თქვათ მშობლები მაინც კიდევ უფრო კერძო სკოლებს უპირატესობას? ეს მიმართულებაა ძალიან საინტერესო და სიღრმისეულად განსახილველი. ან რატომ უნდა მიანიჭონ, ან რატომ არ უნდა მიანიჭონ? სწორედ ამაზეა საუბარი. შეკითხვა, რომ სკოლაში მივიყვანო ჩემი შვილი, ძალიან აქტუალურია. ხშირი და ასეთი შეკითხვები ძალიან დიდი კონცენტრაციით მოდის ჩემამდე. როდესაც სკოლაზე კეთდება არჩევანი, აქ მნიშვნელოვანია მშობლისთვის რა არის პრიორიტეტული. მე ვერ ვიტყოდი, რომ კერძო სკოლების განათლების ხარისხი ქალაქის სხვა სკოლების განათლების ხარისხისგან განსხვავდება, თუმცა კერძო სკოლები შეიძლება უკეთეს და უფრო მრავალფეროვან სერვისებს თავაზობენ და ეს სკოლის შემდგომი სერვისები ძალიან მნიშვნელოვანია მშობლისთვის, ისევე როგორც სასკოლო სერვისები, იგივე თუნდაც სწავლის პერიოდში დიდი შესვენება, კვება, რომელიც ორგანიზებულად ხდება და არა ბავშვის არჩევანის მიხედვით, ასევე ჯანმრთელობის დაცვა, ფსიქოლოგის სერვისი და ასე შემდეგ და რაც მთავარია გაკვეთილების მომზადებაში დახმარება, ასევე შემდგომი აქტივობები, გაკვეთილების შემდგომი აქტივობები შეიძლება იყოს თურმა, შეიძლება სახელოვნებო, სასპორტო აქტივობები და ასე შემდეგ. ძირითადად ქალაქის სკოლები, როგორც ფასიანი სერვისი, ამ აქტივობებს თავაზობენ, თუმცა რა თქმა უნდა, იმ ხარისხის არ არის, იმიტომ რომ ის გადასახადიც, რომელსაც ამ სერვისში ხდის მშობელი, არ არის იმ დონის და იმ მასშტაბის, რასაც კერძო სკოლაში. ჩვენი განათლების სისტემის პრობლემა არის ის, რომ ჩვენ თანაბარი ხარისხი არ გვაქვს და დაბალანსებული არ არის სერვისები და აკადემიური საქმიანობა ერთმანეთთან და როდესაც ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით ვაკეთებთ საშუალო შეფასებას და საშუალო მაჩვენებლებს, ვითვლით რა თქმა უნდა საერთაშორისო შეფასებებში არც თუ სახარბიელო შედეგები გვაქვს, მაგრამ თუ ჩვენ ამ შედეგებს სხვადასხვა ჭრილში ჩავშლით და შევაფასებთ, ჩვენ ნახავთ, რომ ქალაქის სკოლების შედეგები არათუ ჩამოუვარდება, არამედ საერთაშორისო ამ საშუალო მაჩვენებლის ზემოთაც არის.
რასაც ვერ ვიტყვით მაღალმთიანი რეგიონების ეთნიკურად კონცენტრირებულ დასახლებული დაუშვათ რეგიონების სკოლების შედეგებზე და რასაც რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით ჩვენ ისეთ რაიონებში სადაც მასწავლებლების დეფიციტი გვაქვს. შესაბამისად, იმდენად დიდია ეს განსხვავება, რომ საშუალო მაჩვენებელი უკვე ჩვენ არც თუ სახარბიელო გვაქვს და მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად გარკვეული პროგრესი გვაქვს, მაინც შორს ვართ ჯერ იმ ჩვენი დასახულე მიზნებისგან, იმიტომ რომ განათლების სისტემის მიზანი სწორედ ის გახლავს, რომ თანაბარად ხელმისაწვდომი იყოს ხარისხიანი განათლება. თავარია მიზნისკენ აქტიური ნაბიჯებით სვლა დამეთანხმებით ქალბატონელია. ყვება ახსენეს და არ შემიძლია ვაშლების პროგრამაზე არ გავამახვილო ყურადღება და რწმუნებული ვარ უამრავ მაყურებელს საინტერესებს სწორედ ეს მიმართულება, როგორ აირჩა, რა პრინციპით აირჩა სკოლები, იმიტომ რომ არ არის ყველა სკოლა დაკმაყოფილებული ამ სერვისით და როდის გაკეთდება აქცენტი უკვე რეგიონებსაც. დიახ. ეს პროგრამა გახლავთ ჩვენი ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის პროგრამის ერთ-ერთი ქვეპროგრამა. პროგრამა მუშაობს ორი მიმართულებით, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლება, რომელიც რა თქმა უნდა ჯანსაღყვებასაც მოიცავს, ასევე მნიშვნელოვანია სპორტული აქტივობები ჯანსაღი ცხოვრების წესისათვის და აქვე არის ამ ჯანსაღი კვების საკითხებთან დაკავშირებით სასკოლო კვების გაუმჯობესება და ჯანმრთელი ჯანსაღი საკვების შეთავაზება, რომლის ფარგლებშიც მოხდა ეს კამპანიური ხასიათის აქტივობების დაგეგმა, როგორიც არის ხილის ამჯერად ვაშლის შეთავაზება სწორედ მოსწავლეებისათვის. შერჩეული სკოლები, ძალიან ბევრ სკოლას ჰქონდა პროგრამაში ჩართვის საშუალება, კრიტერიუმების მიხედვით, რამდენად სკოლა სწორად მოახდენს ორგანიზებას, ამ პროცესების აუცილებლად უნდა ყოფილიყო იქ საშუალება ბუფეტის, გავრცელების ამ პროდუქტის, დიდი დასვენების საშუალება, როდესაც შეთავაზებული იქნება მოსწავლეებისათვის ხილი და ასე შემდეგ და ამ კრიტერიუმებიდან შესაბამისად გამოიკვეთა ისეთი სკოლები, სადაც უფრო ორგანიზებულად დაიწყებოდა საპილოტო პროგრამა. იცით უკვე რომ ყოველდღიურად თითო სკოლა უერთდება და ძალიან კმაყოფილი არიან ბავშვები, მოწონთ, როგორც შედეგი გვაქვს უკვე ამ პროდუქტის მოწონთ და რაც თავარია ყურადღების გამახვილება მოხდა. საბოლოო მიზანი არის ის, რომ ბავშვები დაფიქრდნენ იმაზე, რა არის ჯანსაღი კვება და ჩვენ სისტემაში პრიორიტეტი სწორედ თქვენს მიერ ესეთი ნაბრძანების საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად არის სწავლება კეთების პროცესში და არა მხოლოდ თეორიულად ინფორმაციის მიწვდა და აი ამ აქტივობებმა გამოიღო ის შედეგი, რომ თითქმის ყველა მიცის უკვე რომ ვაშლი და ხილი ზოგადად ჯანსაღი საკვებია. თავად როგორ ახერხებთ ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვას ამდენი სამუშაო გრაფიკის ფონზე? მე თქვენს კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო მონაცემების გადავხედე და გაუცებული ვარ. იმდენი პუბლიკაცია, იმდენი ტრენინგი, ამდენი სამუშაო ლოკაცია და განათლების თვალსაზრისით უამრავი ადგილი. კიდევ როგორ ახერხებთ თქვენ განტვირთვას საინტერესო და ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვას? ამ შემთხვევაში მე თეორიულად უკეთ ვიცი და სხვებს ვასწავლი როგორ უნდა მოახერხონ ეს განტვირთვა და უკვე საკუთარ ცხოვრებაში ამ დარეგულირება იმის რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით ვიცხოვრო, ანუ ფიზიკურადაც აქტიური ვიყო, ნაკლებად მაქვს ამის შესაძლებლობა ჩემ და სამწუხაროდ. არა, მე ვიტყოდი ჩვენ და საბედნიერო თქვენი აქტივობების მიხედვით, იმიტომ რომ ნამდვილად სასარგებლო პროექტები გაქვთ განხორციელებული. ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც უნდა გავამახვილო ყურადღება, განათლების მეორე შანსი, ალტერნატიული პროგრამები, რომლის ინიციატორიც თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი. როგორია შედეგი სწორედ ამ მიმართულების? მე ვიცი რომ პროფესიული სწავლება არის ერთ-ერთი პრიორიტეტი თქვენი სისტემის. კი ბატონო, ორ ნაწილად გავხოთ. ანუ პირველი ნაწილი ეს არის განათლების მეორე შანსის შეთავაზება იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც თავის დროზე ვერ დაასრულეს ზოგადი განათლება, ან საერთოდ არ უვლიათ მათი სოციალური თუ ეკონომიკური მდგომარეობის გამო სკოლაში, ან იმის გამო, რომ წლების განმავლობაში შეზღუდული შესაძლებლობების პირებს, მოსწავლეებს არ ჰქონდათ საშუალება ინტეგრირებული ყოფილიყვნენ საერთო საგანმანათლებლო სივრცეში და სკოლებში, მათთვის ახალი შანსის მიცემა თუ მათ გამოტოვეს ეს პროცესი. ასევე ძალიან დიდი აქცენტი კეთდება ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებზე. მოგეხსენებათ, რომ ბავშვა ბავშვებისთვის კიდევ იყო გარკვეული ბარიერები, იმიტომ რომ ოჯახები არ უშვებდნენ სკოლაში და ამ მიმართულებით ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროსთან და UNICEF-თან ერთად ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გავაკეთეთ. ეს ორი მიმართულებით წავიდა ჩვენი აქტივობები. ერთი, როდესაც ჩვენ სკოლას ვამზადებთ პირდაპირ ასეთი მოსწავლეების მისაღებად, მის შეფასებას ახდენს მულტიდისციპლინური გუნდი და ასაკის ან ცოდნის შესაბამისად მას მოუძებნით ადგილს და შემდეგ ინდივიდუალური გეგმით ვამეცადინებთ და ვაწევთ თანატოლებს და მეორე არის, როდესაც შეუძლებელია პირდაპირ სკოლაში შეიყვანო, ანუ იმდენად დაგვიანებულია და ტრანზიციის პროგრამა გვაქვს და სწორედ დღის ცენტრების საშუალებით, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს აქვს დაფუძნებული, ჩვენ გარდამავალ ტრანზიციის პროგრამას იქ ვთავაზობთ, განათლების კომპონენტია ჩართული და აი ამ მომზადების შემდეგ და ხშირად ამ ბავშვებს სურვილი არ აქვთ ხოლმე თუ ბავშვები არიან სწავლის შემოტყუების პროცესს ვეძახით ამას, რომ დავაინტერესოთ, мотиваცია გაუჩინოთ განათლების მიღების მარტივი პროგრამები შევთავაზოთ, რომ არ იყვნენ შეშინებული იმით, რომ რაღაც ძალიან დიდი ტვირთი იქნება სკოლაში სიარული და მხოლოდ ამის შემდეგ შემოყვავს სკოლაში. რაც შეეხება უკვე ზრდასრულებს
დასრულებისთვის დღემდე ბარიერია, მინდა გითხრათ, რომ თუ მიატოვეს მათ ადრეულ ასაკში სკოლა და არ აქვთ განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი და დღეს უჭირთ ან პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებაში სწავლის გაგრძელება, ან სამსახურში სთავაზობენ მას ზოგადი განათლების დამადასტურებელ დოკუმენტს, ან საბაზო განათლების დამადასტურებელ სერტიფიკატს და არ აქვს, ჩვენ უკვე ზრდასრულ ადამიანებს სკოლის ბაზაზე საღამოს კურსებს შევთავაზებთ, ეს უკვე დაგეგმილი და ასე ვთქვათ, მომზადებულია პროექტი იმისათვის, რომ ნამდვილად პირველად თქვენს ეთერში იმისათვის, რომ მათ შეძლონ განათლების დასრულება, ეს იქნება განსხვავებული კურსი და მათთვის ხელმისაწვდომი იქნება, რომ სამუშაო შეუთავსონ. რაც შეეხება პროფესიულ განათლებას, აქ ნამდვილად არსებობდა ძალიან სერიოზული გეპი, იმის გამო, რომ თუ მიდიოდა 9 კლასის შემდეგ მოსწავლე პროფესიულ განათლებაში, მას საშუალება აღარ ჰქონდა, რომ მიეღო ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი, შესაბამისად უმაღლეს განათლებასთან მიმართებაში ოცნებაც არ შეეძლო. ან უნდა ექსტერნატის ფორმით დაემთავრებინა, რაც გულისხმობს ძალიან ბევრ და შეიძლება 50 და 60 გამოცდის ჩაბარებასაც, იმიტომ რომ გაჩნდა რომ მილი კლასიდან გავიდა და რა ქონდა მას ჩასაბარებელი, რაც ასევე, რა თქმა უნდა, არარეალისტური იყო. აი წელს როდესაც ძალიან ბევრს საუბრობდნენ, რომ 11000 მოსწავლე ჩაიჯრაო დამამთავრებელ გამოცდაზე. მინდა გითხრათ, რომ იქედან მხოლოდ 7000 იყო მოსწავლე, ყველა დანარჩენი იყო ეს გარე პირები, რომლებმაც სცადეს გამოცდაზე გასვლა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დაადასტურეს თავისი კომპეტენცია. შესაბამისად, მათთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ ასეთი დამატებითი შანსი მივცეთ, რომ იმეცადინონ, ანუ სახელმწიფო დაეხმაროს მათ, რომ შემდგომში გამოცდების ჩაბარება და დოკუმენტის აღება შეძლონ, ამასთან ჩვენ პროფესიულ განათლებაშიც დაწყებული რეფორმის ფარგლებში უკვე ზოგადი განათლების კომპონენტსაც ვთავაზობთ, ისე რომ აწი ვინც პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში პროფესიულ კოლეჯში გააგრძელებს სწავლას, ნამდვილად აღარ ექნება პრობლემა იმის, რომ შემდგომში თუ კი სურვილი ექნება უმაღლეს სასწავლებელში მოხვდეს. ბევრი საინტერესო მიმართულების მოსმენა შეიძლება თქვენგან, ქალების ნარატივის არეალში, ტრენერი ხართ სხვა მიმართულებაში, ამასაც გაუსვამ ხალხს, იმიტომ რომ დრო ნამდვილად არ ყოფნის. ლექტორიც სხვადასხვა უნივერსიტეტში საგანმანათლებლო დაწესებულების მენეჯმენტი, ჩამოთვლის სკოლის განვითარება და მენეჯმენტი, სკოლის დირექტორების განვითარება, ასევე სკოლის სტრატეგიული მართვა, ეკონომიკის, ასევე მასწავლებელთა განვითარება, რა მთავარ თვისებებს გამოყოფთით თქვენივე გამოცდილებიდან ლიდერი ქალისთვის? რა მთავარ თვისებები უნდა ქონდეს ხელმძღვანელ ქალს? დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, პირველ რიგში უნდა იყოს ძალიან დინამიური. ანუ დროის დაკარგვა და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ფიქრის დრო ნამდვილად არ არის. ჩემთვის ეს მარტივია, იმიტომ რომ ჩემი წინარე, ასე ვთქვათ, განათლებიდან თუ უნარებიდან გამომდინარე, მე ძალიან სწრაფად ვახდენ ალგორითმის შექმნას, რომ რა არის შემდეგ მოხდება და რა შედეგზე გავდივართ და ძალიან ხშირად იმდენად სწრაფად ვხსნი ამას ხოლმე და რომ შეიძლება ვერც დამეწიოს, იმიტომ რომ უკვე შედეგს ძალიან სწრაფად ვხედავ, რასაც დიდი და ბევრი დრო ჭირდება მოსაფიქრებლად და მე სულ მგონია რომ ჩვენ ამ დროს კარგავთ. ამიტომ თუ კი უნდა იყო ლიდერი, უნდა დიდ სურათს ხედავდა, მით უმეტეს სახელმწიფო სისტემაში, სახელმწიფოებრივი აზროვნება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ცოტა განსხვავებული აზროვნება ვიდრე პირად განვითარებაზე და პირად რეალიზებაზე შეიძლება იფიქრო და კი მოერგო. შესაბამისად, აი ამ დიდი სურათის დანახვა და დიდ სურათში და განვითარების დიდ ნაბიჯებში, შემდეგ სწრაფად ჩაშლა თუ რა პატარა ნაბიჯებია გადასადგმელი, ანუ დიდი სტრატეგიის ფარგლებში, როგორი ტაქტიკა უნდა იყოს და როგორი ოპერირება უნდა მოხდეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი ლიდერისთვის და რაც მთავარია, შენ უნდა გჯეროდეს, რასაც აკეთებ, რომ სხვები აიყოლიო და სხვები დაარწმუნონ, რომ ძალიან კარგია ეს გადაწყვეტილება და დიდ მასებს ეხება, იმიტომ რომ დღეს ისეთი პროექტები სახელმწიფოს მხრიდან რომ განხორციელდეს, რომელიც მხოლოდ მცირე ჯგუფებს ეხება, რეალურად არ არის შედეგის მომტანი. ამიტომ უნდა იფიქრო ბევრ ადამიანზე, ბევრ ბავშვზე, ბევრ მასწავლებელზე, თუ განათლების სისტემაზე ვსაუბრობთ, თანაბარ ხელმისაწვდომობაზე ხარისხთან და რაც მთავარია თანაბარი კომფორტის შექმნაზე სწორედ სკოლებში. ჩვენი ყველაზე დიდი გამოწვევა და ყველა ლიდერის, ვინც განათლების სისტემაშია, გამოწვევა გახლავთ ის, რომ კეთილგანწყობილი და ბავშვზე ორიენტირებული გარემო იყოს ყველა სკოლაში და ბავშვისადმი მეგობრულად განწყობილ და გარემოს იმ შემთხვევაში ექნება ადგილი თუ თითოეულ მასწავლებელს, თითოეულ დირექტორს, რესურსების თანაშრომელს ყველას უყვარს ის ბავშვი, რომელიც ჩვენ სისტემაშია, უყვარს ის სტუდენტი და შეუძლია მისთვის რაღაც გააკეთოს. სიყვარული ყველა კუთხეს და მიმართულებას ანადებს, ნამდვილად შედეგიანი ხდება და დიდი სამუშაოც უყურებ შენ ამ სიტუაციებს, იმიტომ რომ ზემოდან ყურება მხოლოდ არასოდეს არ არის შედეგის მომტანი, ქვემოდან როგორც ჩანს ეს ყველაფერი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აბსოლუტურად გეთანხმებით. დიდი სამუშაო გამოცდილების ფონზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელ ადგილას თქვენ ნამდვილად კომფორტულად გრძნობთ თავს. იმ
სამუშაო ლოკაციაზე, რომელზეც ახლა იმყოფებით. შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს პასუხისგებლობა, რომელიც ახლა ჩემზეა დაკისრებული, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისგებლობაა და სულ მაქვს უკმარობის განცდა, რომ კიდევ უფრო მეტი რაღაცის გაკეთება ნამდვილად შემიძლია. თქვენგან ამას არ გველი, ნამდვილად შეგიძლიათ. ცხადია ის ნაბიჯები, რომელსაც დგამთ ყოველდღიურად, ვფიქრობ, აქტიური ნაბიჯები, თანაც დღეში რამდენიმე აქტიური ნაბიჯი, ნამდვილად შედეგის მომტანია და ამის ნათელი მაგალითი გვაქვს უკვე სახეზე. თუმცა ის კომფორტის ზონა, რომელიც ახლა გაქვთ სამუშაო არეალში, აუცილებლად უნდა იყოს კომფორტი სამსახურში, რომ მიაღწიოს შედეგს და ნამდვილად უნდა გიყვარდეს საკუთარი საქმე და მეთანხმებით გავტონელია იმისთვის, რომ მიიღოს შედეგი, ეს ნამდვილად გაქვთ. თუმცა თქვენ ხართ ყოველთვის ორიენტირებული სხვადასხვა მიმართულებაზე, ისევ და ისევ თქვენი სამუშაო გამოცდილების ფონზე ვსაუბრობ, კიდევ ბევრი რამ არ იყო იმ მონაცემებში, რომელიც არ წერია დაემატა. დაემატა ყოველდღიურად ქმნის ამ კომფორტს, როდესაც ბევრ საკითხზე შემიძლია ერთდროულად ვიფიქრო და ბევრი სხვადასხვა მიმართულების აქტივობები მქონდა. უღრმესი მადლობა ამ აქტივობებისთვის, სასარგებლო საქმიანობისთვის, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო დიალოგისთვის, რომელსაც აუცილებლად გავაგრძელებთ ქალების ნარატივის არეალში. დიდი მადლობა და დიდი სიამოვნებით. ლია გიგაური სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, უღრმესი მადლობა მას საინტერესო, დამაჯერებელი და მამოტივირებელი ვიტყოდი ასე დიალოგისთვის. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, TV პირველის პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის აქტუალური თემებით. დაგვალოთით.